პლეადიანელების გზავნილი 6 ივლისი 2014 წელი. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო, დღეს ჩვენ მოვედით თქვენთან, რათა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ახლა თქვენს პლანეტაზე დადგა გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი თქვენი სულების ამაღლების სამყაროს მეხუთე განზომილებაში. ის თუ როგორ მოხდება ეს დიდწილად თქვენზეა დამოკიდებული. ძალიან სამწუხაროა, რომ ბევრ ადამიანს არ შეუძლია ამაღლება. არ არის ნათელი და ხელშესახები მიზეზი იმისა, რომ მიატოვოთ თქვენი დრომოჭმული და მორალურად დაძველებული ცხოვრება და დაიწყოთ ახალი, მშვენიერი და თანამედროვე სულიერი თვალსაზრისით. თუმცა, რომ იცოდეთ თუ რამდენად უკეთესობისკენ შეიძლება თქვენი ცხოვრება, როდესაც შეხვალთ ამ ახალ სამყაროში და შეიძენთ ახალ სხეულებს, რომლებიც ფლობენ თქვენი ღვთაებრივი წარმოშობის შესაბამის ნიჭებს და სასწაულის ჩადენის ნებას გრთავენ. ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო, ჩვენ ძალიან გვსურს დაგეხმაროთ ამის გაცნობიერებაში და ჩვენ გელოდებით მეხუთე განზომილების სამყაროში, რათა ერთად დავეხმაროთ ქვემოთ დარჩენილებს, რათა აჩვენოთ მათ იმის მაგალითი, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია, რომ ეს თქვენს ძალებშია, საჭიროა მხოლოდ მოისურვოთ ეს და სთხოვოთ ღმერთს და ნათელ ძალებს მოვიდნენ თქვენს დასახმარებლად, რათა გადალახოთ თქვენი ცნობიერების ეს ბოლო ბარიერი, რომელიც გაკავებთ ძველ სამყაროში, რომელიც შემოფარგლულია დრომოჭმული მცნებების ძველი ჩარჩოებით, რომლებსაც უკვე აღარ იღებს თქვენი სული. თქვენ ხედავთ მათ ჭეშმარიტ არსს და იაზრებთ, რომ უკვე აღარ შეგიძლიათ იმ წესების მიხედვით ცხოვრება, რომლებსაც კარნახობთ საზოგადოება და ყველაფერი, რასაც აკეთებთ მრავალწლიანი ჩვევისა და ინერციის გამო ეწინააღმდეგება თქვენი სულის მოთხოვნებს. ამრიგად, უარი თქვით იმაზე, რაც თქვენთვის უკვე აღარ არის ძვირფასი, სთხოვეთ ჩვენს მამას გამოგიყვანოთ ამ ბრბოდან, დაგეხმაროთ გადალახოთ ბოლო საფეხურები თქვენ სულიერ კიბეზე და ბოლოს და ბოლოს მოხვდეთ ნამდვილ სამყაროში, სადაც თქვენ იგრძნობთ საკუთარ თავს სახლში, ახლობელი ადამიანებით მოცული, მოხვდებით სიყვარულისა და ჰარმონიის ატმოსფეროში, სადაც მეფობს სამართლიანი და კანონები, თუმცა არა ადამიანური კანონები, სადაც ექვემდებარებიან უმცირესობას და სადაც იმარჯვებს ძლიერი, არამედ ღვთაებრივი კანონები, რომლების მიხედვითაც ყველა ადამიანი თანასწორია და ერთნაირად უყვარს ისინი ღმერთს, სადაც თქვენ იპოვით თქვენ სულიერ საქმიანობას, რომელიც მოგიტანთ ჭეშმარიტ სიამოვნებას და ავსებს თქვენ სულს შეუდარებელი ნეტარებით, რადგანაც თქვენ აღარ იფიქრებთ ლუკმა პურის საშოვნელად, არამედ უბრალოდ ისიამოვნეთ იმით, რაც მოგწონთ თავად და რასაც მოაქვთ სიამოვნება გარემოთვისა და თქვენი ახლობელი ადამიანებისთვის. გვერწმუნეთ ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო, რომ ეს ყველაფერი არ არის ზღაპარი, არც გამოგონილი და გაზვიადებული, არამედ ის რეალობაა, რომელშიც მოგიწევთ ცხოვრება, როდესაც გადახვალთ მეორე განზომილების საზღვრებს. ღმერთმა დაგლოცოთ და დაგეხმაროთ ყველა ნათელი ძალა. თქვენთან იყვნენ პლეადების თანავარსკვლავედის ნათელი ძალების ემისრები. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებებს.